გაკვეთილი ჯერ არ დაწყებულა და უკვე ჩხუბობს. აი, შეხედე. უყურე ახლა ამას. ერთუჯრედიანი. ერთუჯრედიანი ორგანიზმების კლასიკური ჩამონათვალი. სინონიმების ლექსიკონი. ხისთავიანი ტვინნახტობი. ჭკუანაკლული გალეჩები. ჭკუასუსტი თავსარიელი. ვინ გამორაყებული? ოჯახ თქვენ გააგზელეთ, გააგზელეთ. გონება ჩხუბი, გონება შეზღუდული კრეტინი. ლეჩი გამოშტერებული დეგენერატი. რა კარგად შეგისწავლეთ თქვენი მდგომარეობა. გააგზელეთ, საინტერესოა ერთი სადამდეა. განახე რა უთხრა? შტერი, შლუნგი აჯამი. მოთე რეგვენი ტუტუც. დეპრე, ლუ, ეყეჩი. აბუეთი, ბენტერა, დაკვებია. ეყოფათ. მისხვეტა. აი, ვინ გასწავლათ ერთი ასე ზედმიწევნით თქვენი დახასიათება, ჰა? თქვენ მას, რასაც გვასწავლით, იმას ვსწავლით. რა დაგიშავეთ მას? რაც გიცნობთ, სულ ჩხუბობ. სკოლა თუ შრომა გასწორების კოლონია. არესტი! გაგხოძავთ სულ ყველას! უკლებლივ! თავს მაიკლავს თეთრი გედია მაღა. თეთრი რაში არ დაიდგამს უნაგირს. მე დაგადგამ თუნაკირს და გაუვებთ ყველას უკლებლივ! კეთს ვიყრი თქვენს წინაშე. აღარაფერს ვამბობ. ეცო მასწავლებლებს. მე ესეთი დიდებული არაფერი არ მინახავს. ესე დიდებულად ნათქვამი მთავარი სათქმელი. მე ნამდვილად აი გოწრფელი ვარ როგორც ყოველთვის და არ მინახავს ესეთი დიდებული არაფერი და ალბათ აი ხა მე ჩემს თავს ვაკვირდებოდი რომ ხო არის რომ რაღაცას რო ვკითხულობ, სადღაც გული აგიჩქარდება, აფორიაქტები, მერე დამშვიდები, მერე ისე ერთი თავიდან რომ აფორიაქტი და გული ამიჩქარდა, იმის მერე ახლაც ასე. თუ თქვენ მომეხმარებით, ქალბატონებო, მომერებით. კი, მაგრამ ბატონო, ასე ხო? ჩვენ გავრიცხავთ. სტანდარტები დაირღვევა. არა! სტანდარტების დარღვევა არავინ გაბედოს. სხვა არ უნდა მოვიდეთ. მოდი მოვემზადოთ. რაში? წივილ კივილში. გაგიჟება გათეტებაში. შეეშინდება და უკან დაიხევენ. კარგი აზრია. აბა, დღეში 1 საათი. სარკის წინ დავდგეთ და ვიყვიროთ. აი ასე. აა! დავდგეთ იქ, სადაც ქარიშხალია. აა! აია. გული რომ გავსკეთ. სკოლას დახურავენ. უხასიათად ნარჩებით. ელიამ როგორ გულწრფელად უთხრა თავის თაობას, რომ დავდოთ კალამი და გზავარჯავს დავუთმოთ. დავდოთ კალამი და დავუთმოთ ბავშვებს გზა. მე მოგიყვარ მეც, რომ ამ თაობის უნახავად არ გამიყვანა წუთი სოფელი. მადლობა თითოეულ თქვენში. ჩემო ლექსმა, შენ უნდა გადაგეხადო მადლობა, ურმესი მადლობა, უდიდესი მადლობა. ესაუბრე ამ ბავშვებს და ეს ბავშვები ასაუბრეს ამ მშობლებთან, საქართველოსთან. ჩვენს მერე როგორ სამყაროს დავტოვებთ, ნათელს ვუტოვებთ ჩვენ შვილებს თუ ბნელს.